მოგესალმებით, მეგობრებო, მე გახლავ ვართ ლაშა გელაშვილი და თქვენ უყურებთ YouTube აუქციონის მეორე ეპიზოდს. და დიახ, რა თქმა უნდა, რადგან ასეთი კარგი გამოხმაურება მოხდა ამ კონტენტს, რა თქმა უნდა, როგორც ჩვენი უძმესი ჰიტა იყო და უმალვე შემოგთავაზებთ მეორე ეპიზოდს. ხოლო რა უნდა ქნათ თქვენ ამისთვის? თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ 797 აჯიმანია, ისწავლოთ თავიდან ბოლომდე ზეპირად ვეფხისტყაოსანი, ოღონდ უშეცნობოთ, ან უბრალოდ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეოთ არხი. კომენტარებში გამაგებინეთ, რომელ არჩევანზე შეჩერდებით. რაც შეეხება ჩვენს სტუმრებს, დღევანდელ აუქციონს ითამაშებს ანი გოლაძე, სლენდერა, ბატონი გიორგი ვარდოსაინძე, კაკო და იანგ მაიკი. მე მაინც შეგახსენებთ, რომ თითოეულ თქვენგანს გექნებათ ვირტუალური 3-3000 ლარი. თქვენთვის წარდგენილი იქნება 15 განსხვავებული ლოტი, ანუ 15 განსხვავებული ნივთი, რომლის რეალური ღირებულებაც თქვენ არ იცით. თქვენ უნდა ეცადოთ და ეს 3000 ლარი უნდა გადაანაწილოთ ისე, რომ რაც შეიძლება მეტი ძვირად ღირებული ნივთი შეიძინოთ, ხოლო აუქციონის ბოლოს, ვისაც ყველაზე დიდ ძალი ქონება დაგიგროვდებათ, ის მიიღებს ლიდერ კარდისგან უკვე რეალურ 500 ლარს. მაგრამ ჩვენს მაყურებელს ვეტყვით, რომ ამ ეპიზოდში პატარა ცვლილება გვექნება. ის მოთამაშე, რომელსაც აუქციონის ბოლოს გარკვეული ღირებულების თანხა დარჩება, ყოველ 100 ლარზე დაემატება 1000 დოლარი მის საერთო ღირებულებას, მის საერთო ქონებას. თუ პირობითად ადამიანს აქვს 80000 დოლარის ქონება შეძენილი და დარჩენილი აქვს 500 ლარი, 5000 დოლარი დაემატება და ჯამში 85000 დოლარი ექნება. იმიტომ რომ ეს თანხაც, რაც დაგრჩებათ, რეალიზდეს უფრო პროდუქტიულად. რას ფიქრობთ ამ წესზე, მოგწონთ? გენიალური, იდეალური. გავეშვით მაშინ თქვენს წინაშე, მინდა რომ წარვადგინო პირველი ნივთი, მეგობრებო. იყიდება. წავღადა. საბავშვო ატრაქციონი. მართლა იყიდება ხა ეგ? კი, ნამდვილად იყიდება. რა თქმა უნდა, ამის რეალურ ფასადს განახევთ, თუმცა ჯერ არა. ახამ მდგომარეობაშია, რომელიც იტევს 16 ადამიანს. ტრასის სიგრძე გახლავთ 120 მეტრი და მოყვება 1 წლიანი გარანტია. წარმოებელი გახლავთ ჩინეთი. მინე მარშრუტკაზე ზვირი უნდა ეღიროს, იმიტომ რომ ისიც 16 სიტებს. ამით ბერფულს ვერ იშოვი, ამიტომ. თავისი რელსები მოყვება. 120 მეტრიანი რელსების გზა მოყვება და აქვე გეტყვით, რომ მეგობრებო, თითოეული ბიდი იწება 100 ლარიდან, შეგიძლიათ 100 ლარით გაზარდოთ, ანუ უფრო მეტიც, მაგრამ მინიმუმ 100 ლარია. ვინ გადაიხდის 100 ლარს ჩვენს ატრაქციონში? 100 ლარი 1. ასლარად ყიდულობ? ასლარად აძლევ? პრობლემაა. 200, მოდი 200. 200 სიმბოლურად მეორე ნომერი. ძალიან кай. ჩინეთმა ამბობდა რომ ძალიან кайია. 300. 300, მე-4 ნომერი ვარ, სლენდერა, იხდი 300 ლარს. 400. 400 ლარი. ჩვენს ესეთ მაგარ ხალხო თან ჩათვალეთ რომ უბრალოდ ნივთი კი ბიზნეს ყიდულობ. 500. 500. 500 ერთი? არა, 500. 2. და 500. 3 გაყიდულია. მერცვა შეგარგოს, ბაბა. მაქსიმუმ 12 ღე. სუ მაგაზე ნაკატავები მენახე, აი ვეთქვი. და ჩვენი საბავშვო ატრაქციონი, სადაც ალბათ ჩვენ ბევრი ჩვენგანს უკატავენ. კი, 12, 12-ზე მეტი არ უნდა ღირდეს ეს. 20000 დოლარი პირველი ნივთი გათამაშეთ და გილოცავთ. მე მგონია რომ 500 ლარად 20000 დოლარიანი ნივთი არ არის ცუდი შენაზენი. კარგი, გადავიდეთ მეორე ნივთზე, გადავიდეთ. 1882 წლის როიალი გახლავთ, მწარმოებელი არის ვებერი, ესეთი წარმოებელია. გეტყვით რომ ეს როიალი დამზადებული არის ვარდის ხისგან. საკმაოდ ისეთი იშვიათი ხის მასალა არის, გრანდ როიალი და სრულად აღდგენილი, რესტავრირებული ახალ მდგომარეობაში. მოყვება აქტივე 3 წლიანი გარანტია. არის 1882 წელს შექმნილი გრანდ როიალი. წაიღე ჩემი 100 ლარი, წაიღე. 100 ლარი პირველი, მესამე. 200 და მოდი დავასრულოთ მართლა რა. 300. 500. 600. 700. 700. 700-ზე ვართ ჯერჯერობით. 800. 800. 900, ანის. ო, მე მგონი დაგუგლული მოვიდა რა. დაკვრა ხო არ იცი პიანინოზე შემთხვევით. უნდა ვისწავლო, კი, და მაგისის მჭირდება. 1000 კარგი. 1100. მოდი ლოლას გავწეწავ, დავაი, სადა. მიდი ახლა ვანახოთ როგორ გატავა. 1100. 1100? 1200. შემჩეს ეგ მინდა მე, 1200. 300. 1300.
და კონდეს. არა, აღარ მინდა რა 1300 ამაჩი როგორ მინდა. აი 1400. 1400. გეუბნები, ორ მოდი მედაში. ერთ-ერთმა გავრიცხა. 1500 თქვი მე. დავაი. 1500. ბიჭო, ანტიკვარია ეს დედა ფეთქებული. ხომ არა, ხო არის შემდეგ 13 ლოტი რა არის. 1502. кайიყიდეს. გოგოა დაუთმობ ხვაზე ხარ. 3. გაყიდულია. არ მინდა რომ გული წამივიდეს. მეტყვაში არ გვაქვს. ფასი ანახე, ფასი. გულის მოსულის კაპლები თუ გაგვთ ვინმეს თან. აუ! ყველას თუ თავარია. თავარია ანის დაჭირდეს. აი ხა 2000 დოლარი ღირდეს მაქსიმუმ. 14000. 918 დოლარი. არა, ძალიან ცუდიც არა, მაგრამ მოდი ვაღიაროთ, რომ სამ მაგნეს მაინც ელოდება. აი, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა 1500 რო თქვით, ორი დაღუპული ვიყავ. არჩ, არც ეგეთი ძველი არ არის, ხვდები? ანუ გიჟღერს 1890-იანე, მაგრამ მაგ ინსტრუმენტებისთვის იდეაში არ არის ეგეთი. ხომ არ შეფუთვა ისეთი ქონდა, რა? შეფუთვა რა, ვარდის გავიგეთ, მაგრამ მაინც. პირველ რიგში მადლობა ჩვენს წარმოდგენს ლიდერ სპორტს, იმისთვის რომ გვაძლევს საშუალებას, რომ ახალი კონტენტით მოგამარაგოთ, ვისაც მოგწონთ ეს კონტენტი, იცით და დაწეროთ ჰეშტეგით ახალი კონტენტი. ასწორებს, მე უფრო გამეხსნება გონება და კიდევ უფრო მეტ ახალ კონტენტს შემოგთავაზეთ. მაგრეთვე მადლობა სახელოსნობარს, იმიტომ რომ ყოველთვის მზად არის ესეთი ულამაზე სივრცე დაგვითმოს ვიდეოების გადასაღებად. და ჩვენი მესამე ლოტი გახლავთ. იყიდება, მეგობრებო, მარტორქა. მაგრამ არა ერთი, სამი მარტორქა. მთელი ოჯახი. ერთი არის დიდი, რომელიც დედალი გახლავთ, 7 წლის და ორი არის მამრი შედარებით პატარები, 2 და 4 წლის. სამი მარტორქა. ეს ხორცად იყიდება თუ ცოცხალი? დაკეპილი. ცოცხალს გულისხობ, რა თქმა უნდა. ცოცხალი სამი მარტორქა იყიდება, მეგობრებო. ეს მარტორქები გეტყვით, რომ სამხრეთ აფრიკის ტერიტორიაზე არიან აღზრდილნი. მე მაგრამ მომწონს ეს წელი. 100 ლარი შემოვიდა მე. ჩემეზოში გავუშვა. მოდი 300 ვიტყვი ეხლავე. 400. 500. 500. 600. 600. პერსპექტივაში მათ შეუძლიათ ბევრი სექსა უნდა ბევრი დაყარონ. შესაბამისად, ფასი ზრდადი არის, ამიტომაც 700. 800. 900. 1000. 1000. 1000 და всё, შევთანხმდით. მეტის გადავხდით ეგრე, ეგრე მართლა ჟირაფებიც არ არიან, ხო ხო? 1001. გადავიხდით. 1000. 2. 1100. ჯანდაბას კაი 1200. 1200. მიდი მიდი ეს 1500-მდე უეჭველი. ამეორდება თუ არა იგივე. მე კიდე ერთხი მე მინდა გადავარჩინო ცხოველები. 1300. 1300 მე მაწვალებ. მესამესთან მესამე. 1400. კაი ხორცი აქვს 1500. 1500. 1500. ხორცა ჩავაბარებ იდეალურად. 1600. სულ 3000-ს გადავიხდიდი, ან ბოლომდე გამოკვებით რამე როი. 1600 1. 1600 2. და 1600. 3. გაყიდულია. ეხა რო აღმოჩნდეს, რომ გადაცმული ისვენტურა არის სამივე. ტიპი რო გამოძრეს. რითი რა მაინტერესებს? გარდა იმისა, რომ ცხოველების გადარჩენის მუღამი გაქვს. რამდენად კარგი ინვესტიცია იყო თქვენი? არ ექნებოდა მაქსიმუმ 10 წარ ეღირება ზუსტად. ჩვენი სამი მარტორქა ღირს 25100 დოლარი. რატო გადარჩნე? თქვენ გენაცვა ჩემთან ვერანდაზე სამი. 25100 დოლარი. თვითონ ნივთი არ არის დაბალფასიანი აშკარად. ჯერჯერობით ყველაზე ძვირადღირებული, მაგრამ ხო მე და 4-ნი ვართ უკვე, მე და მარტორქები. ჩვენი მეოთხე ნივთი, მეგობრებო, გახლავთ მარკ გიბერტის დესერტი. არ გამარკის ბიჭო, არ გამაგიჟო. და რომელიც თუნდაც ჩვენი არ არის, მაგრამ გეტყვით რომ ეს მარკ გიბერტი არის გაერთიანებული სამეფოს ცნობილი ბრიტანელი შეფი. და ეს დესერტი არის მისი ექსკლუზიური, არ ვიცი რა დავარქვა, კერძი, დესერტი, ნამუშევარი, რაც გინდათ დაარქვით, მისი ექსკლუზიური შედგენილია და რომლის შემადგენლობაში შედის პუდინგი, ხიზილალა და მათ შორის ოქროც. ესეთი ექსკლუზიური დესერტი იყიდება და მე შეფსაც განახებთ, იქნებ მისმა ღიმილმა. აუ, ჩემი ძმა. ხო, მაშინ 300 დავიწყებ ეგრევე. 300, მაგის ღირებულებაც 300 იქნება რა. კარგი, 300 დავიწყებ. აუ, გავრისკავ, ხა 400. 500. 600. 600. კვიდოს. ეს რას? რას? ვაში ხარ ჯობთ. ავიდა ნერვიში ხარ ჯობთ. 1800. 2 და 800. 900. 900 იყო თუ არა დარტყმამდე? კი, კი, იყო. გვაწყობს, გვაწყობს იყო. 900 ერთი, კარგი. 900. 2 გაყიდულია. რამდენად ხშირად მიირთვეთ ხოლმე დესერტებს თუ აყოლებთ ხოლმე? უფრო ხშირად ვიდრე უნდა მიმირთვებოდეს. 35000 დოლარია. მაგის ამბიციური დედა ვატირე მე, ბიჭო. აუ,
ვიცი რამდენი რაღაც მიგანიშნეთ ხო? ოქროც კი გამოყენებული აი ამ დესერტის შექმნაში. მეხუთე ლოტი თქვენს წინაშე, რომელიც გახლავთ. სარკინიგზო ვაგონი. ჩოლობი სატვირთო, სარკინიგზო ვაგონი, რომელიც გამოიყება, ნუ ძირითადად ნავთობის, ქვანახშირის და ესეთი მსგავსი აღჭურვილობის, სამშენებლო მასალების და მსგავსი აღჭურვილობის გადასატანად. შეუძლია 30-დან 70 ტონამდე ტვირთის გადაზიდვა და გარანტია გახლავთ 1 წელი. ბრენდსაც გეტყვით King Trail Parts. $100. 100. შემოვიდა ჩვენი კაკო. ჰა, 300 შემიძლია ვთქვა. პირდაპირ 300-ზე გადავიდა. 600 იყოს, მოდი ეგრევე რა. 700 იყოს აქ. 700 აქედან. 1000 იყოს, მოდი ეგრევე რა. პირდაპირ 1000 ხალხო. და გიხარჯა ხო? და ეს ვიცი რა, ნანახი მაგ ძალიან ძვირია. ნამყოფი ვარ და თქვა, ამაში ნამყოფი ვარ. 1000 იყოს. 1100. კი ბატონო, ეგ მინდოდა. ეგ მინდოდა. ეგ მინდოდა, დავაი ხა შეберეთ. ბიჭო, პროსტა ფული აღარ ანუ ნიუთი ვერ შევიძინებდი. 1100. 2 და 1100. არა, შანსი. 3. აბა ვნახოთ. გაყიდული აქ. ჩვენი სარკინიგზო King Trail. ჯართათ რო ჩააბარო, ეგი ხო გითხარ? $18,000-იანი, მაგრამ ამასობაში უკვე Young საკმაოდ დიდი ქონება დაუგროვდა. სასცენო, საილუზიო ნომერი. ლაშა, ეს შენი ნამოქმედარია? Placement-ი არის ჩემი, ასე ვთქვათ. გახლავთ ეს ლოტი, სასცენო, საილუზიო ნომერი, ვერტფრენის გაჩენა. მინდა გითხრათ, რომ ეს ნომერი არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და მასშტაბური ნომერი, რომელიც შეიძლება ილუზიონისტმა სცენაზე შეასრულოს მაყურებლისთვის და შეძენის შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ მოყვება აი სრული ეკიპირება, რაც კი საჭირო არის ამ ნომრის შესასრულებლად. 500. პირდაპირ 500. შენ როგორ ფიქრობ, კაი რამეა? ანუ რო ნახე. მე სიამოვნებით შევა. ნეტა ის მაყიდინაო იფიქრე. ეგ აღარ მაქვს ფასი რა. არა, შეასრულებდი ერთია, მაგრამ კაირო იყო, ხო არ გაყიდი. 800. 900. 1000. აა კაკოს ფული არ დაუხარჯავს და გულაობს. 1000-ას. 1200. 1300. რამის ჩემ ხმაში ატყობ 1400. ო, ბიუჯეტის ნახევარი უკვე ჩამოვიდა სასწორზე. 1401. 1400. აციეთ ხალხო, კაკო. კილოცა. აი ეგრე. შენ გაგ ნომერი, რომ შესრულებაც არ იცი პროსტა. დავაი, ფასი. მინდა გითხრა, რომ არც თუ ისე დაბალ შემოსავლიანი პროფესიაა და ვიცი შეიძლება იუთუბერებიდან გადაუკვიო ცოტა. ოღონდ ხარო დავფიქრე არ უნდა მე. გახლავთ 28,974 დოლარი. ნორმ რა. $29,000-იანი, რაც მე მგონი ზუდი თანხა არისო. ეს არის ნახეთ სვაროვსკის მიერ შეზღუდული რაოდენობით გამოცემული Star Wars-ის კონკრეტულად Storm Trooper-ის ჩაფხუტი. წარმოებული არის მხოლოდ 300 ცალი. ფეულ მათგანზე არის 19000-ზე მეტი კრისტალი დატანებული. ამ ჩაფხუტის დასამზადებლად სვაროვსკის ექსპერტებმა 117 საათზე მეტი იმუშავეს. 200. 200 მივიღებ. მოყვება აგრეთვე ავთენტურობის სერტიფიკატი, როგორც ხედავთ. შავი გრანიტის ძირი აქვს, რომელზეც ამოტვიფრულია გამოცემის ნომერი რა. 400 ჰაჯერ მაკფული. 400. 800. აუ, ეს ვინა. 1600 უწევს მეგობრებო და. 800. აწია თამასა, კაკო, აწია თამასა. 900. 1000. 1000. კაკო, შენ გაქვს დარჩენილი ჯამში 1000. ხომ არა, ეს ვიცი რომ ძალიან ძვირად ღრებულია ხო? არა, ბიჭო, სვაროვსკი არის. არა, უეჭველი ეს ნანახი მაგ მართლა ძალიან. 1001. 1002. 3. 10000-იც არ იქნება რეინჯი, ეგრე მგონია მე. ამოტიფული სერტიფიკატი. ორი ეგრე. იცხარე ბრატო. ნახვამდის, ნახვამდის. შეკჩა. იბეიზე იყიდება თავი. სადღაც მქონდა ნანახი მეც არ ამბობ. იბეიზე იყიდება თავი. კაკო, სამაგიროთ სერტიფიცირებული. ეგ ბაზარი რა ძალიან მაგარია. არა, ჯამში მაინც კუში გამოგდის რა გინდა. შემდეგი ლოტი გახლავთ 1923 წლის ფრანგული ღვინო შატო ლაფიტე როტ შილდი. გარდა იმისა, მეგობრებო, რომ ეს ღვინო გახლავთ 101 წლის ხას გაუსვამ, აქვს ვინტაჟური დახვეწილი სტილი და წარმოებულია საფრანგეთში, კერძოდ ბორდოში, პაუიაკის დასახლებაში და ეს დასახლება ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ღვინის საკუთრებაა ზოგადად სოფლიოში და გამოირჩევა თავისი უდიდესი ისტორიით და განსაკუთრებული წითელი ღვინოებით. 100. 600 პირდაპირ რაც დაგჭირდა ხო ნუ 600-ად გამატანეთ ხა ძალიან 601 მე ვატან
602 სლენდერამ გადახაზა ეგრევე კაკოს აუქციონი. რა რა სტრატეგიულად ვითამაშე. შეიძლება 602 სტრატეგია, მაგრამ 700 სამ 10000 დოლარამდე რეინჯს ვიძახი მე. მე. $100. $200. უბლე. კიდე გაიესეს როარ გამოდი. კითხარით, კითხარით. კიდე კაი ბეიზი არ იყიდება. მეცხრე ლოტის მოგვიახლოდა. აი 6 ლოტი დაგვჭა. ფილტვები. მერლი ვიღაცი. რენტგენი. თად ფილტვები არა, მაგრამ მერლი მონროს რენტგენი. ერდის რენტგენი. გადაღებული არის 1954 წელს. ნოემბერში ეს რენტგენი თვითონ იმ ექიმს დარჩა, ვინც გადაიღო ოთხუმრობის გარეშე, მე მის ქალიშვილს გადაეცა და წლების შემდგომ ეს ფოტო ლას-ვეგასში ჰოლივუდის ლეგენდების აუქციონზე კონკრეტულ ფასად შეფასდა და გაიყიდა. ეს არის რაღაცა ძალიან სპეციფიური ანალისტებისთვის, ხო? ანუ აი რაღაცა 600 რენტგენებზე რო ხურდებიან, ხო? 600 700 700. აი ეგეთი ბულშიტ რაღაცები ღირს ძვირი კაკრას რა. თორე აგე სავიზიო ნომერი ვიყიდა და რა შემჭა. მერლი მონროს კერდის რენტგენში 700 ლარზე მეც არავინ არ იხდით? 700 3. აი ძალიან ძვირი. ძალიან უცნაურია, მე მგონია რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა დაეშვა ზოგადად დაეშვა ამ აუქციონზე. და ეს შეცდომა, მეგობრებო, არა სლენდერა 45000. არამედ დარჩენილმა 4-მა მოთამაშემ დაუშვა, იმიტომ რომ ესეც გეუნებით ხახო, სამი მარტორქა 25000 იღირდა. კერდის რენტგენი 45, ბიჭო. ბიჭო, გავიგე 45000 რა ამბავია. ხო, მაგრამ რამდენი წელი გავიდა და მერლინ მონროა რა. სლენდერა დაწინაურდა აშკარად. იმიტომ რომ ჯამში გაქვს 3 ლოტი. ჩვენი მეათე ლოტი, რომელიც გახლავთ 1910 წელს გამოცემული ძალიან იშვიათი ფას სტუდიოს კინოკამერა. 600. არა, ეს მართლა ეს კილოტი. ესე იგი ეს კამერა ზოგადად დაინერგა 1900-იან წლების დასაწყისში და იმ პერიოდში, ხაზს გაუსვამ, იმ პერიოდში იყო ყველაზე მოწინავე და პოპულარული კინოკამერა მსოფლიოში. 700 არის ძალიან კარგ მდგომარეობაში და მექანიზმი შეკეთებულია და მუშაობს იდეალურად. 700 მიღებულია ჩვენი სლენდერასგან. სლენდერამ თუ кайფასა დაითრია, მოგვიგო, იმიტომ რომ სულ 4 ლუტი, ან მე ისაც მომიგო ყველა, მაგრამ ანუ ცუდადაც რო დაითრიოს, მაინც ბევრს არაფერს კარგავს და 700-ად არ უნდა აღებინოთ. კარგი, და 700 აუ, ეს არის ყო ანტიკვარი? ეგ პიანოები ყრია რა და კამერა ერთადერთია რა. აი ეს კინოკამერა, რომელიც 700 ლარად იყიდა, 32 დოლარი. სლენდერ, მოდი გავერთიანდეთ ერთად ვითამაშოთ და გავიყოთ. საჭადრაკო დაფა. 24 კარატიანი ოქროთი დაფარული საჭადრაკო დაფა. ჩინეთის დინასტიის ამსახველი ფიგურებით. ამსახველი არ არის. ძველი არ არის, პროსტა მოოქროვილია. არა, ძველი არ არის, მოოქროვილია. წონა გახლავთ 3.1 კილოგრამი. ზომასაც გეტყვით 25-25 სანტიმეტრი და სიმაღლე აქვს 7.6 სანტიმეტრი. აი 100 დაიწყოთ. 100 დაიწყო, შეცვალა მიდგომა ჩვენ მაგრამ. მაგრამ 600 მეტრის განახლდელი არ ვარ. 600 მეტრი. აა 200 მომიერე. 200. კაი იყოს 600. 600. კარგი, რა სანდო ხარდი. 601. 602 და 603. გამოუშვით აქ ჩემი 100000 დოლარიანი და ჩვენი საჭადრაკო დაფა ღირს 3300. მე არ გამოვდგები ამ აუქციონზე. ეხლა მანქანის ჩამოყვანას ვაპირებდი კოპარტიდან და მაგას ეგეც გადავიფიქრე. სხვა თამაში მაინც ჯობია, ხო? კლიკი სხვა გაი. მე არ მომწონს ეს თამაში. შემდგომი ლოტი, მეგობრებო, ეს გახლავთ ევოლვის ესთეტიკური სამკურნალო უმაღლესი ხარისხის აპარატი. მე აქვე ხაზს გაუსვამ, რომ ეს აპარატი გახლავთ კანისა და სხეულის რემოდელირებისთვის. როგორც არის კანის გალამაზება, აღდგენა, გაჯანსაღება, ცხიმოვანი ქსოვილების და ზოგადად სხეულის ფორმირება. აუ რა მაგარია რა. ფოტოაპარატს მიუგდებ გვერდზე 100 ლარი. 200 ლარი. 200 მოყვება ყველა საჭირო ინვენტარი, რაც შეიძლება დაჭირდეს ამ აპარატს და აგრეთვე 4 თვიანი გარანტია. უფ. უფ. აი 300 ლარს მე გადავა. 300 ლარს კაი გადაიხდის. ანი. აი რას დამჭა 400 ლარი მოდი. 500. მე რამდენი ის არის? ეს არის უკვე მე-12. 600. ოპა. 700. ოპა. ისეთი ლოტები, რომელიც ანის ინტერესში ჯდება. გამოვიყენებ მაინც თუ არაფერი. 700. 3.
რა აღირს 15000 დოლარი ხო სადღაც ეს აპარატი გახავთ ჩემი დავატირე ბიჭო არ გადავბ რა მაგარი 100 მაინც დამეტავებინა რაღაცა ან ახალგაზრდა ვიქნები თან ფულიანი რაღაცა ეგშენი ყოფილიყო თან დავუკრავ ძალიან კარგი შეანზე მე-13 ლოტი რომელიც გახლავთ 400 თანამედროვე უმაღლესი ხარისხის მრავალ ფუნქციური ჯაკუზი. აი აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებს, რაც კი შეიძლება რომ ჯაკუზმა გააკეთო. 4 ადამიანს თავისუფლად დაეტევა. მარტო ბუყბუყეს მეტი არ ანათებს ცუჩვა. ხო დრაგინა 400 ლარად ყიდულო. ჯაკუზი 1. ჯაკუზი 2. ჯაკუზი 2. 500. ოპა 500. კარგი ხარ. კარგი, კარგი მომწონს, მომწონს. დამუღავებული მაქვს იმინა მესამე, დაჟე მესამე, ხელის აწევაზე იძახიზია. 600. მაი, გაწეწებობდი მე და შედავრჩები და მელოტებმა მოიგოთ. 600. 2 და 600. დაარტყი. ხო. 3. გამოაგდოს რაღაც. აი, აბა აღეს. ჩვენი ჯაკუზი. გახლავთ 25100. 10 დო 10 დოლარით უფრო ძვირია ვიდრე ჩემი მარტორქები ეს აცხოვრა ბიჭო სანამ გადავალთ 10 უკვე მე-14 ლოტზე მეგობრებო წარმოდგენა არ გაგვთ თუ რამხელა შომა დგას აი ამ ყველაფრის მიღმა და თუ მოგწონთ კონტენტი თხოვნა მექნება რომ აუცილებლად გლიჯოთ ლაიქს გამოიწეროთ არხი და მოგცეთ უფრო მეტი სტიმული რომ კიდევ უფრო უკეთესი ხარისხი და შედეგი დაუდოთ ისევე თქვენთვის ასეთ მდგომარეობაში იყიდება ფორმულა 4-ის ფორმულა 1-ის არა, ფორმულა 4-ის ავტომობილი. არ აქვს საბურავები. ფორმულა 1 არ არის, ფორმულა 4-ია, არ აქვს საბურავები, ვიზუალურად ცოტა შელახულია, თუმცა, მინდა გითხრათ, რომ დანარჩენი ყველაფერი იდეალურ მდგომარეობაშია, ძრავი კარგად მუშაობს, მოყვება თავი სპოილერი და ასე შემდგომ, რა. 200. 400. იანგი ძახის 400. ბიჭო, უყურე, ფორმულა 4-ია. არც 3, არც 2, არც 1 არჩევა. ან მარტორქასაც ვერ სვა მამა. მარტორქა უფრო ამას შემოახტება მამალ მარტორქას და ესე წავა. კაი, ჯანდაბას 500. 500 შემოვიდა როგორც იქნება. მე მეგონა რომ ბატონმა გიორგი მარტორქები გადაარჩინა და ფეხი-ფეხზე რო წამოიდო იმის ვერსაც თმა რა მოუღია. 600. მაგარისტრანი რაღაცეებით მივა ბავშთა. мама დაიყიდა 3 მარტორქა мама და დამტრეული მანქანა ანუ. კაი, 700 ჰა ჯანდაბა. 700. 1000. 1000. სვატირებ და ბოლო ჩემია. 1001. 1000. დაიღოს არ მინდა. 1003. რადგან ბატონმა გიორგი მხერი ჩაიგდია, პრიუსის ფიზიკურად სხვა მეტი შანსი. არის შეიძლება ძვირია, მაგრამ არ მომწონს. არა, ეს ალბათ იქნება ერთი 30. პრიუსი. აი 10000 მაქსიმუმ. რამდენი? 10. 10000. აი მეგობრებო. კაკო, ძალიან კარგი ინტუიცია რო ქონდა. 38 საღო. კაკოს ალბათ 3000 რო ქონოდა არ ითამაშე. დავაი ჩემი ბოლო, საწუწრი კამფეტი მომეცით. ჩემი საწუწრი კამფეტი 1400-ად ნაყიდი მანახი. და ბოლო ლოტი სტუდიაში ჩვენს აუქციონზე. Yes! Yes! უხ შეგენაცვალე, იასნად ბიჭო. იასნად ბიჭო, 14 ლარიც არღებს, ანუ აი. 14 ლარი ღირს. აგერ შალხიძე იყიდება რო გახვალთ, აი სვეჩი 14 ლარი ღირს. მეორე მსოფლიო ომის დროინდელი საბეჭდი მანქანა. ანუ იმ დროინდელი. არ არის ეგეთი ძველი, ისე უტრირებ რო თითქოს ძალიან დიდი დროა გასული, არ არის მაგდენი. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და დაამსახურებელი მებრძოლის, კერძოდ გერმანელი ფრინავის, ჩემო გიორგი. არ გამაგიჟო, არ ჰანს ფილიპი საკუთრება. ჩემი. მერცო დილიგა თვალი მითამაშებდა, რაღაც კაი უნდა გამეგო. უნდა გაჩვენო, ეს არის აუ, ჰანს ფილიპი საკუთრება. და ეს საბეჭდი მანქანა დაზენებული არ არის სრულ მუშამდე მდგომარეობაშია და აგრეთვე შეხედე ხელწერაც კი მოყვება. მეორე მსოფლიო ომის დროს. მერცო, მადლობა ამ შანსისთვის. რა მართო, ანუ აუქციონს როგორც თქვი აზრი არა აქვს თქვენამდე სიხთით? ო, რამდენიც აქვთ იმაზე 11. 12 ლარ ნახევრიანი გააძრე რა ღირს. აი მარ გულწრფელო თუ გაინტერესებს ეს ვიცი ზუსტად რა ხერხს. ხო, რა. 10-დან 12-მდე მაქსიმუმ. ეს ნანახი. მე 10-მდე ზუსტად ვიცი. 21780 დოლარი. მადლობა ძალიან დიდი. სადღაც 10000 დაწდი. სადღაც 10000. მე აუცილებლად მოვიწევ ამ გადაცემას ერთ-ერთ ეპიზოდში კაკოს და ქოროს ერთად. ერთად ვათამაშო. სუნირკებს რო იყი. კაკო და ქორო უნდა ვათამაშო ერთად. მეგობრებო, ჩვენი აუქციონის დასასრულს გვაქვს შემდეგი მონაცემები.
ბოლო ადგილზე გასული გახლავთ ჩვენი უსაყვარლესი ადამიანი კაკო, მაგრამ დააგროვა $99,773 ეკვივალენტი ღირებულება გიორგი ვარდუსაინძე, რომელმაც რა თავარია სამი მარტორკა გადაარჩინა. მესამე ადგილზე გახლავთ უკვე ანილოაძე $97,608. მეორეზე გავიდა Young Mike 91600-ით და პირველ ადგილს დაასჯერდა $102,682. Slendera გილოცავ. ბრავო. აი მამა ხდება და დაუთმე მე თავიდანვე რა. პირველ ადგილოსანს მიულოცავ Slenderas, რომელმაც $102,682 თავის ბიუჯეტიდან დამატებიან ყველაფერიან დააგროვა და მას გადაეცემა ლიდერ კარდისგან 500 ლარი. მადლობა სტუმრობისთვის. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ, დაგვიკომენტარეთ და წარმატებები. ნახვამდის.